ამ ვიდეოში დავანბოქსინგებთ აი ამდენ თემუს ამანატს, რომელიც დამუშავდა დაახლოებით 200 ლარი. არ დაგამოწვეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ახლა კი დავიწყოთ. პირველი არის აი ესეთი მანქანის აქსესუარი, რომელიც ღირდა 10 ლარი. მოყვება თავისი არომატი, ამ შემთხვევაში არის ლიმის არომატი და იტენება მზეზე და შემდეგ ეს პროპელერი ტრიალებს. შემდეგი არის აი ესეთი ხელის ვენტილატორი, რომელიც ღირდა 6 ლარი. უკვე დავტესტე და საერთოდ არ მუშაობს, ამიტომაც ამას დავაბრუნებ უკან. შემდეგ არის აი ესეთი მაღვიძარა, რომელსაც აქვს სხვადასხვა რეჟიმები. ესეც დავტესტე და არც ეს არ მუშაობს, სხვანაირი წარმომედგინა უფრო დიდი, ეს ცოტა პატარა არის, ამიტომაც ამასაც უკან დავაბრუნებ. შემდეგი არის აი ესეთი მაკრამე საქსოვი ძაფი, რომელიც ღირდა 16 ლარი და არის 200 მეტრი. ესეც ზუსტად იგივე, ესეც არის მაკრამე საქსოვი ძაფი, მაგრამ არის 450 მეტრი, ღირდა 75 ლარი, მაგრამ ფასდაკლებით 40 ლარი. ეს არის უსადენო ორი ცალი მიკროფონი, რომელიც ღირდა 37 ლარი, მაგრამ ფასდაკლებით 21 ლარი. ესეც დავტესტე, ძალიან დიდ ხანს ვცდილობდი, მაგრამ ვერ ავამუშავე, ამიტომაც ამასაც უკან დავაბრუნებ. მოყვება თავისი ხმის ჩამხშობები და თავისი დამტენი. შემდეგი არის ესეთი ვინტაჟური სტილის მოჩუქურთმებული ქამარი, რომელიც ღირდა 15 ლარი. როგორც ხედავთ, აქ არის ცხენის ფიგურა და ეს გამოვიწერე მამაჩემისთვის. შემდეგ არის აი ესეთი სტიკერები, რომელიც ღირდა 2 ლარი და თქვენს კარგად ხვდებით რისთვის არის. შემდეგ არის აი ესეთი წინსაფარი, რომელიც ღირდა 7 ლარი, გამოვიწერე ორი ცალი, ერთი თეთრი, ერთი შავი, მაგრამ ერთი ცალი შემოვიდა. აი ესეთია, აქვს თავისი ჯიბებიც. შემდეგი არის აი ესეთი საფულე, რომელიც ღირდა 6 ლარი. აქვს თავისი სათავსოებიც. შემდეგი არის აი ესეთი ირემი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ საკიდად, ან უბრალოდ დეკორაციად. მოყვება თავისი მისაწებებელიც და ახლა ავაწყობთ. აი ესეთი სილამაზე გამოვიდა. შემდეგ არის ისევ საკიდი, რომელსაც მოყვება თავისი მისაწებებელი, ესეც ღირდა 6 ლარი. ამ ყველაფრის ფასები ცოტა გაძვირებულია, მე უფრო იაფად გამოვიწერე. შემდეგი არის აი ესეთი ხელის ტვერსასრუტი მანქანისთვის, რომელსაც მოყვება თავისი თავები. აი ასეთი ტვერსასრუტი. ეს ღირდა 60 ლარი, მაგრამ სპეციალური აქციით გამოვიწერე ნახევარ ფასად. შემდეგ არის აი ესეთი უბრალო ანკესის სიმძიმე, რომელიც ღირდა 3 ლარი, არის სულ 10 ცალი, ისეთი განსაკუთრებული არაფერი. და ბოლოს, რად მინდოდა ეს სიმძიმეები თუ არა ანკესი? ეს ღირდა 100 ლარი, მაგრამ ფასდაკლებით გამოვიწერე 20 ლარად. მე მაქვს სხვა ანკესებიც, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ყველა სჯობია. არის 1.80 მ. რაღაც აი ესეთი. და მოყვება თავისი ტივტივები, სატყუარები და ასე შემდეგ. ესეთი გამოვიწერე ზუსტად მეორე ოღონდ ლურჯი ფერის, იგივე ფასად. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის, არ დააღვაწეთ ვიდეოს დალაიქება, კომენტარის დაწერა და ჩემი გამოწერა YouTube-ზე და სხვადასხვა სოციალურ ქსელებში. ნახვამდის.